Imerici turistului sectorii წარმომადგენლებ სახელმწიფოს წარმომადგენლები ზვიად შალამბერიძე და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მაია ომიაძე შეხვდნენ. Განხილული იქნა რეგიონების ტურიზმის სექტორში არსებული გამოწვევები და იმერეთში ამ სფეროს შესაძლებლობები, პროექტები და აქტივობები. Კომპანიები და სასტუმროს წარმომადგენლები დაინტერესდნენ, თუ რა ნაბიჯები იდგმება საერთაშორისო ბაზარზე იმერეთის ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაციის მიზნით. Შეხვედრა იმერეთის დანიშნულების მართვის ორგანიზაციის ჩართულობით გაიმართა. Ძალიან საინტერესო საქმეა და ხანგრძლივი შეხვედრა გავმართეთ ქუთაისში, კერძოდ იმერეთში მომუშავე იმ კომპანიებთან, რომლებიც ტურიზმის სექტორში მოღვაწეობენ. Ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა მოვისმინეთ, მათ შორის გამოწვევებზე ვისაუბრებთ, თუ როგორ შეგვიძლია ადგილობრივ მთავრობასთან ერთად ერთობლივად დავძლიოთ ადგილობრივი გამოწვევები, რომელიც ტურიზმის სფეროში არსებობს, ახალ პროექტებზე ვიმუშაოთ და ბევრად მეტი ტურისტი ჩამოუყვანოთ იმერეთს და ბევრად მეტი ტურისტი დავტოვოთ იმერეთში, ვინც ქართველოში ჩამოდის. Ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვაქვს განხორციელებული კერძო სექტორის ჩართულობით და სწორედ აი ესეთი შეხვედრები უწყობს ხელს იმას, რომ ჩვენ მომავალშიც ტურიზმის სფეროში ჩართული ბიზნესის მეშვეობით შევიმუშაოთ ისეთი პროექტები, რომელიც კიდე უფრო საინტერესოს გახდის ქუთაისს და იმერეთს, როგორც ადგილობრივი ტურისტებისთვის, ასევე ჩვენი უცხოელი ტურისტებისთვისაც. Მე წარმოვადგენ აგროსახლს, გელათი, სოფლის ტურიზმის განვითარება. Ყოველი შეხვედრა, რომელიც ეხება ტურიზმს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ეს იქნება ადგილობრივი ხელისუფლებიდან, ეს იქნება სახელმწიფო უწყებებიდან. Დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ გაჟღერდა ძალიან ბევრი პრობლემა, გაჟღერდა ბევრი პროექტები, რომლებიც ფიქრობ მოკლე ხანში იქნება შესრულებული. Ზოგადად ტურიზმი ეს სფეროა, რომელიც ყოველ წელიწადს ითხოვს განახლებას, ყოველ წელიწადს არის ახალი იდეები. Მე პირადად, როდესაც 12 წლის უკან დავიწყე ტურიზმში მოღვაწეობა, ის ყველაფერი საწყისი ეტაპები იყო და დღესდღეობით სხვა განათლებაც გვაქვს მიღებული, სხვანაირად ვახორციელებთ ამ ყველაფერს და იმედი გვაქვს მოკლე ხანში ეს ყველაფერი კიდევ უფრო იქნება წარმატებული და ვფიქრობ, რომ ყველა ტურიზმში მოღვაწე ადამიანისთვის ეს სფერო იქნება უფრო დახვეწილი და მიღწევადი.